არჩევნებამდე პრეზიდენტი დროებითი მთავრობის შემადგენლობასაც აკომპლექტებს. მეორე დღეა ათონელი სასახლეში პოლიტიკურ ლიდერებთან კონსულტაციები მიმდინარეობს, თუმცა სახელმწიფოს მეთაურის მიერ ინიცირებული კარტის ხელმომწერი ოპოზიციონერები და სალომე ზურაბიშვილი ჯერ ვერაფერზე შეთანხმდნენ. ფაქტია, რომ მთავრობის ნებართვის გარეშე ევროპის ქვეყნებში ვიზიტების შემდეგ პრეზიდენტი სამშობლოში დაბრუნდა და პოლიტიკურ აქტორებს აცნობა, რომ პრემიერობის მომავალი კანდიდატი უკვე შერჩეული ჰყავს. თუმცა ორბელიანების სასახლიდან გამოსული ყველა ოპოზიციონერი პოლიტიკოსი კონკრეტულ კანდიდატებზე საუბარს უარყოფს. ოპოზიციის ნაწილი პირდაპირ ამბობს, რომ არჩევნებამდე კანდიდატების შერჩევა ნაადრევია. კონსულტაციებზე ჯერ არ მისულა, თუმცა მისვლას გეგმავს გახარიას გუნდიც, რომელიც ქარტით გათვალისწინებული დროებითი მთავრობის იდეას ეწინააღმდეგება. თავად პრეზიდენტის სურვილია, რომ ქარტის პუნქტები ყველა ოპოზიციური ძალის წინასაარჩევნო დღის წესრიგში მთავარი თემა იყოს. რამდენად იზიარებენ ამ მოწოდებას ადრესატები, თამუნა წიკლაური ადევნებს თვალს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიმდინარე კონსულტაციებს. თამუნა. Так, ჯამში 2 საათის განმავლობაში მასპინძლობდა დღეს სალომე ზურაბიშვილი ორი კოალიციის ძლიერი საქართველოსა და ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს. ჯერ უმასპინძლა ძლიერი საქართველოს 4 ლიდერს, შემდეგ კი უმასპინძლა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს და როგორც ამ შეხვედრების დასრულების შემდეგ ჩვენ მოვისმინეთ ამ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების მხრიდან რაიმე გადაწყვეტილება, რაიმე სიახლე ამ შეხვედრაზე არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში ასეთი შთაბეჭდილება დაგვრჩა იმ კომენტარების მოსმენისას, რომელიც ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერებმა გააკეთეს. მათ თქვეს მხოლოდ ის, რომ კიდევ ერთხელ დაუდასტურეს სალომე ზურაბიშვილს მის მიერ წარდგენილი ქართული კარტის პატივისცემა, რომ მზად არიან შეასრულონ ის პირობები, რომელიც არის ამ კარტაში. თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ აქვე ეს პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ჯერ ნაადრევია კონკრეტულ კანდიდატურებზე ან მთავრობის და კომპლექტების საკითხებზე საუბარი. შესაბამისად ამბობენ ისინი, რომ დღეს რაიმე კონკრეტულ სახელსა და გვარზე, რომელიმე თანამდებობის სავარაუდო კანდიდატზე მსჯელობა არ ყოფილა და ისინი ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ სრულად იზიარებენ იმ კარტიას, რომელზეც მათ აქვთ ხელი მოწერილი, მნიშვნელოვანია, რომ დაელოდონ არჩევნების შედეგს და სწორედ არჩევნების შემდგომ პერიოდში ოპოზიციის ერთობლივი მოქმედებები იყო მათ შორის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც ამ შეხვედრების განმავლობაში იმსჯელეს. საუბარი შეეხებოდა პირველ რიგში ქართული ოცნების დამაჯერებლად დამარცხებას. მინდა გითხრათო, ქართული ოცნება უკვე ემზადება ხელისუფლების გადასაბარებლად, ამიტომ პირველი რაზეც იყო საუბარი, რომ ეს ყველაფერი როგორ უნდა გადაფორმდეს მშვიდობიანად. კანდიდატების განხილვა არ ყოფილა. ჩვენ არ თვლით, რომ პოლიტიკოსებმა უნდა გადაწყვიტონ არჩევნებამდე ესა თუ ის თანამდებობის პირების დანიშვნა არ დანიშვნის საკითხი. უნდა დაველოდოთ 26 ოქტომბერს, გავიმარჯოთ, გავაფორმოთ ეს გამარჯობა მშვიდობიანად და შესაბამისად ქარტის ფარგლებში პრეზიდენტი, როგორც გარანტორი ამ, ასე ვთქვათ, ძალაუფლების გადაცემის და ახალი შემადგენლობის ჩამოყალიბების იქნება მთავარი ფიგურა. პრეზიდენტ ზურაბიშვილს ისევე მყარად სწამს ჯერა საქართველოს ევროპული მომავლის გამარჯვების 26 ოქტომბრის ისტორიულ არჩევნებზე, როგორც თითოეულ ჩვენგანს. არის საკითხები, რომლებზეც აპრიორი ვთანხმდებით, მე არ მინდა რომ მოვლენებს გავუსწრო. ეს არის ის, რომ მომავალი მთავრობა იქნება კოალიციური, ის, რომ პრეზიდენტის როლი ამ კოალიციურ მოლაპარაკებებში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, კონკრეტულ კანდიდატებზე საუბარი არ ყოფილა. ჩვენ ასევე გავუზიარეთ პრეზიდენტს ჩვენი სურვილი, რომ შევხვდეთ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც ჩვენი მომავალი კოალიციური პარტნიორები იქნებიან, პოლიტიკური ლიდერები თითოეული პოლიტიკური ბლოკიდან, რომლებიც სულ მოკლე დროში ვიქნებით კოალიციური პარტნიორები კოალიციურ მთავრობაში. ამ საკითხზეც მნიშვნელოვანია, რომ გარკვეულწილად ურთიერთშეთანხმება არსებობდეს. მაშინ, როდესაც ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც დღეს იმყოფებოდნენ ორბელიანების სასახლეში სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრაზე, საუბრობენ არჩევნების შემდგომ პერიოდზე და ამ პერიოდში სალომე ზურაბიშვილის როლზე. მათ შორის სწორედ აი ამ შეხვედრებს, ამ როლთან დაკავშირებ როლის საკითხს მართველი გუნდი აფასებს და მიუთითებს კონსტიტუციის დარღვევის ნაწილშიც და ასევე ამბობენ იმასაც, რომ მათ შორის ეს შეხვედრები ოპოზიციისა სალომე ზურაბიშვილთან მიუთითებს იმაზე, რომ ოპოზიციის
ოპოზიციას რეალურად არ აქვს რესურსი ესაუბროს ამ მომრჩეველს და ამის ნაცვლად ისინი მართავენ შეხვედრებს სალომე ზურაბიშვილთან. ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ ამ საკმაოდ კრიტიკული არის ამ შეხვედრების თუ სამომავლო გეგმებზე მსჯელობისა და ზოგადად ქარტიასთან დაკავშირებითაც გირჩი, რომელიც არ ყოფილა მიწვეული სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრაზე, ისინი არც ხელს აწერენ ამ ქარტიას და უფრო მეტიც ამბობენ, რომ მაშინ როდესაც ერთის მხრივ აწერენ ქარტიას ხელს ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და მეორეს მხრივ თითქოს ეთანხმებიან ეგრეთ წოდებული ტექნიკური მთავრობის შექმნას, ეს არის ერთგვარი პოლიტიკური ფარისევლობა. ყოველ შემთხვევაში ასე აფასებენ გირჩი ამ ქმედებას. ჩვენ არ ვართ ქალაქის ხელმომწერები და არც გჯერა, რომ რაც იწერია, მიღწევადია, სულ რომ ყველას მართლა უნდოდეს, ურთიერთგამომრიცხავი რაღაცებს წერია და ეს ქარტია ეწინააღმდეგება პარტიების პირად პარტიულ დაპირებებსაც. თუ ჩვენი კოლეგები მოახერხებენ უმრავლესობის შეკრას, არავითარ ტექნიკურ მთავრობას დავადანდელ არჩევნებს მე არ ველოდები. ხელსრულებას თუ მოვლენ, დარჩებიან 4 წელი ამაში დარწმუნებული. ტექნიკურ მთავრობა თავის შინაარსით სისულელია, პირად ინტერესები არაფერშუაში. ყველა პოლიტიკოსის პირადი ინტერესია, რომ მოვიდეს ხელისუფლებაში. მაგის გარშე პოლიტიკოსი არ არსებობს. ხო და პირიქით, ქარტიას რო ხელს აწერენ, მაშინ ჩემი აზრით იფარისეულეს და თქვენს რო ჩვენ რაღაც პირადი ინტერესებს უკანონყენებთ. სწორედ ეს გახლავთ კიდევ ერთი კონსტიტუციის უხეშად დარღვევის ფაქტი. რა შეეხება პოლიტიკურ შინაარს ამ საკითხისა, ეს მდგომარეობ შემდეგში. ოპოზიცია ხალხისათვის იმდენად მიუღებელია, რომ მეუბნებიან, რომ ნუგეშინიათო, ეხლა ამ ოპოზიციის მართლობის ქვეშ არ მოგაქცევთო, მხოლოდ ერთი წლით ავირჩიოთო რა და მოვიყვანოთ ისეთი მთავრობა, რომელიც თქვენი არჩეული არ არისო, მაგრამ ჩემი დანიშნული იქნებაო. აი ამ პოლიტიკურ აბსურდში გვაცხოვრებს, ასე ვთქვათ, პრეზიდენტი. ეს არ არის, რა თქმა უნდა, მისი ნაფიქრი, ეს არის გარიდან მოხოული გეგმა. მათი მხარდამჭერების უპატივცემულობა არის, ხო? გამოდიან, იძახიან, რომ აი ხმა მოგვეცით, ამას გავაკეთებთ, იმას გავაკეთებთ და საუბარი არის ტექნიკურ მთავრობაზე. ხო, მაშინ ვის აძლევ ხმას, რომელ პოლიტიკურ პარტიას აძლევ, ხო? პირველი ეს არის. მეორე, რა თქმა უნდა, რატო არის ეს ყველაფერი აბსურდი, ხო? და ჩვეულებრივ აბსურდის თეატრია და ჩვეულებრივ მსახიობები არიან, რომელსაც კონკრეტული როლები აქვს მინიჭებული, ხო? არანაირი რა ტექნიკურ მთავრობაზეა საუბარი, როდესაც ქვეყანაში ყავს ისეთი პოლიტიკური გუნდი, როგორც არის ქართული ოცნება, რომელსაც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობის ძალიან მყარი, ძალიან მაგარი მხარდაჭერა აქვს. 2012 წლიდან ვარ ჩართული არჩევნებში. მე ასეთი მხარდაჭერა, როგორც დღეს ქართულ ოცნებას აქვს, ნუ არ მახსოვს, არ ვიცი. ორი დღის განმავლობაში სალომე ზურაბიშვილმა უმასპინძლა ოპოზიციური სამი გაერთიანების ლიდერებს, ესენი არიან კოალიცია ცვლილებებისთვის, ძლიერი საქართველოსთვის და ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. ეს პარტიები, ეს წარმომადგენლები არიან სწორედ ხელმომწერები სალომე ზურაბიშვილის მიერ წარდგენილი ქარტიისა, რაც შეეხება გიორგი კახარიას, რომელმაც ცოტა ხნის წინ მოაწერა ასევე ქარტიას ხელი და შეუერთდა, როგორც ამ პარტიაში ამბობენ, ისინიც შეხვდებიან სალომე ზურაბიშვილს ზადარიან კონსულტაციებისთვის, თუმცა როდის შედგება ეს შეხვედრა, ჯერჯერობით უცნობია. მადლობა. პრეზიდენტის რეზიდენციაში მიმდინარე კონსულტაციებზე თამუნა წიკლაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში.